აი, იგივე თარება, აი, რამდენად რეალისტურია ბორელის განცხადება. შეძლებს ევროპა დაუშვოთ კონსოლიდაციის იმგვარად, რომ შექმნას თავისი შეერაღებული ძალები. აი, რამდენად რეალისტურია. მე არ მიმაჩნია, რომ ეს რეალისტურია პირდაპირ ვამბობ. თუმცა ძნელი წარმოსადგენია, რომ ერთიანი ჯარი შექმნან მაბათ. რატომ, იცით? სულ სხვა გეოპოლიტიკური საფუძვels მოუძებნი მაგას, შევეცდები. სუს ხო ინტერესები აქვს ამოსარტევोपას, რასაც პოლონეთი ქვია, რასაც ვიშეგრადი. აი რომ ჩამოყალიბი იუგოსლავიანდი ხო ამოსარტევოპა. აი რომ ესეც ვლაპარაკობთ, რომ ეს ბუფერული სახელმწიფო იყო სინამდვილეში. ნუ საერთოდ ერქვა სოციალისტური ბანაკის დასავლეთი ფრონტი. ხარ. სუს ხო ინტერესები აქვს კი გამოვიდებო კავშირიდან, მაგრამ თვით ბრიტანეც, რომელიც კლასიკური საზღაულო ქვეყანა და ის უფრო ახლოა ამერიკასთან. ჰიტლერ europas. რა თქმა უნდა. და ეგრაც იყო ისტორიულად ნაპოლეონის პრობლემა რა იყო? სხვათა შორის ნაპოლეონმა ცივია დაიწო დიდი ბრიტანეთსას. დიდი ბრიტანეთის ბლოკადა გაუკეთა და მეზანე იყო როგორმე დიდი ბრიტანეთი დაეჩაღრა. საბოლოოდ გამოიქცა მოსკოვის სასაღებად. იგივე გააკეთა ჰიტლერმა. რომელსაც თვალწინ ედო ეს მაგალითი. მაგალითი იგივე გააკეთა დაეწყო ლონდონის დაბომბვა. მეორე წამოვიდა მოსკოვისკენ. ნუ ჰესიცი მანაც გადაწვიტა, იმიტომ რომ ჰესი ომის დასაწყيشზე გადაფრინდა, ჯერ არც იყო დაწყებული, გადაფრინდა ლონდონში და იქ ყავდა პატრიმრობაში. შეხთან შორის უკვე 50 წელი გავიდა, მაგრამ დიდ ლონდონမှာ არ გახსნა არქივები. ლონდონმა საერთოდ უარეთქო მეორე მსოფლიოების არქივებს გახსნა და საერთოდ ზოგადად ისე დადებული იყო გრიფი რო 50 წელი შემდეგ უნდა გაიხსნა ხესთან დაკავშირებული საიდუმლოებები. მაგრამ რა თქმა უნდა უარეთქო, იმიტომ რომ ძანს ეგარი აი, ბევრი რაღაცა წარმოგდენა მეორე سوفლიომზე შეიცვლება. როგორც კი აი ჰესის მოლაპარაკებები გამოქვეყნდება დიდი ბრიტანეთის არა მარტო, არა მარტო მთელი არქივია იქა, სხვათა შორის, სხვათა შორის, სადაც სრული სხვაგვარად ჩანს ვინ იყო დაუშვათ მეორე سوفლიომის ვინ ისაა ავტორები ვინ იყვნენ, რომ ეს არ იყო მხოლოდ ნაცისტური გერმანია. ა პოლონეთი იგივე ომის გამჩაღებელი იყო და ეძებდა კავშირს და უშუათ ნაცისტურ გერმანიასთან და მიიღო მონაწილეობა ჩეხოსლოვაკიის გადანაწილებაში დიახ მართალია სწორს ბრძანდებდით და არ არაფერთ არ ჩამოუვარდებოდა ესე იგი გერმანიის როს უბრალოდ მერე ჰიტლერმა გადაწყვიტა რომ არ ჭირდებოდა პოლონეთი როგორც მოკავშირე და შესაბამისად მოიქცა ხომ აქ საუბარი იმაზე ეგ მორალი იმ нараტივზე რომ დაუშვათ, એમ ხოლოდ ერთი აგრესორი იყო ინგლისი, ზოგადად ინგლისის როლი რო ავიღოთ მეორე მხრიოში, ესა ერთოთ ცალკეთება, იმიტომაც ასაიდუმლოს, იმიტომ რომ იგი ურიდიულად ჩანს ეს ყველაფერი. პრეტენზია შეუძლია და ამ კონკრეტულად, დახვეწილი, ეშმაკური დიპლომატია აქვს ინგლის უკვე დიდი ხნი დიდი ხანია რომ რომლის გაშიფრო უჭირთ რუსებსაც და ზოდის ჩაარტყავს ხომ რუსეთს ზურგში ხანდახან და ინგლისი ხთვისი ხელიც ხოთაშორს ხთვისი ხელი და რის გლეჯას პოლიტიკა ინგლისა უმარესდონებს აი ამ წუთშიცაა დაჩანს ინგლისი ის და შეນამდურეში ინგლისი არის ერთ-ერთი ინიციატორი აი უკრაინაში უნის ინგლისური დაზვერვის თანამშრომლები არიან უკრაინის ესე ვთქვათ ლონდონის ცენტრი არის მართლა დიდი auto industry-a რო იყვია. და თქვენ ბزانდეთ ჯარზე, ხო? და მე შემევიდა გითხრა, რომ აი ინგლისს ინტერესებიც უსხო არის. აღმოსავლეთ ევროპის ინტერესებიც უსხო არის. სამხრეთ ევროპის ინტერესები, კლასიკური სანაპირო ზოლის ინტერესები, ხედრულობაში მაგა ესპანეთი, იტალია მოყოლებული, ხო? მაგათ ინტერესებიც ხואრი და გერმანის და სკანდინავიის ინტერესებიც ხואრი. ამ გეოპოლიტიკურ ინტერესებს შეკვრა პრაქტიკულად შეუძლებელია. და ხან ინტერესებს ვერ კრავ, მაშინ როგორ შეიძლება შევქნას ენ ერთიანი არმია?